ახლა კი სამზადისი ნატოს სამიტისთვის ალიანსი არ გამოიყენებს ძალას რუსეთის წინააღმდეგ. დასავლური მედიისთვის მიცემულ ინტერვიუში ნატოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ დისკუსია გაგრძელდება ნატოს სამიტის შემდეგაც. ევროპის ანტისარაკეტო თავდაცვის სისტემების განთავსებასა და ISAF-ის ოპერაციას დაეთმობა ნატოს ჩიკაგოს სამიტის უმეტესი ნაწილი. საქართველოს მოლოდინი ჩიკაგოს სამიტის წინ. ნატოს გენერალურმა მდივანმა ანდერს ფონ რასმუსენმა მწუხარება გამოთქვა იმის გამო, რომ ჯერჯერობით ვერ ხერხდება რუსეთთან ევროპის რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვითი სისტემების შესახებ შეთანხმება. ჩვენ მოვიწვიეთ რუსეთი თანამშრომლობისთვის, ჩვენ გვეგმავთ რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის გაშლას ნატოს წევრი ქვეყნების ეფექტურად დაცვისთვის შესაძლო სარაკეტო დარტყმებისგან. ანტისარაკეტო სისტემის ევროპაში განთავსების წინააღმდეგ მხოლოდ რუსეთია, რომლის გამოც ნატო რუსეთის კომისიის ხდომად ჩაიშალა. ნატოს გენერალურმა მდივანმა თავის დროზე შეშფოთება გამოთქვა რუსეთის ხელისუფლების მუქარების გამო, რომელიც კალინინგრადში ისკანდერის ტიპის სარაკეტო კომპლექსების განთავსებას გულისხმობდა. ყველა ნებისმიერ საკითხს, რომელიც რუსეთში დაკავშირებულია სამხედრო პოლიტიკურ ძლიერებასთან, განიხილავენ ძალიან მტკივნეულად და აქედან გამომდინარე ამ საკითხს განიხილავენ ძალიან მტკივნეულად. თუმცა ისევ და ისევ ვიმეორებ, თავდაცვითი სისტემა არანაირად არ შეიძლება იყოს მიმართული რომელიმე სახელმწიფოს წინააღმდეგ. ესპანეთი, საფრანგეთი, ჰოლანდია, გერმანია, პოლონეთი, რუმინეთი და თურქეთი. ეს ის ქვეყნებია, სადაც განლაგებულია სარაკეტო თავდაცვის სისტემები. ესპანეთმა როტასპორტი დაუთმო ამერიკის საზღვაო ძალების 4 ხომალდს, რომლებიც რაკეტსაწინააღმდეგო სისტემებით არიან აღჭურვილნი. ამ ელექტრონულ სისტემას, რომელიც განკუთვნილია როგორც ელექტრონული თვალთვალისთვის, ასევე განადგურებისთვის, მხოლოდ 15 წამი ჭირდება მიზნის აღმოჩენის შემდეგ. პოლიტოლოგი თორნიკე შარაშენძე არ გამორიცხავს იმასაც, რომ საქართველომ ნატოს საკუთარი ტერიტორია შესთავაზოს ანტისარაკეტო სისტემის ან რადარის განთავსებისთვის. თუ არ მოხერხდა რუსეთის გაყოლება და დაწუნება, ნატო ალბათ არ დაეკითხება ჯგუფს ახლა არაწევრ ქვეყანას, რომელიც ბოლო დროს ძალიან სერიოზულ კონფრონტაციაზე მიდის, განსაკუთრებით პუტინის ფორმალური დაბრუნების შემდეგ. ჩიკაგოს ნატოს სამიტზე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ISAF-ის ოპერაცია. უკვე გადაწყვეტილია, რომ კოალიციური ძალები ავღანეთს 2014 წელს დატოვებენ, თუმცა რამდენიმე ქვეყანამ საკუთარი ჯარისკაცების გაყვანაზე განცხადება უკვე გააკეთა. ჩიკაგოში ნატოს სამიტის დაწყებამდე საპროტესტო აქციები იმართება. ქალაქის ცენტრში საპროტესტო მსვლელობა ერთნებმა მოაწყვეს. აქციის მონაწილეები ხელისუფლების მიერ ჯანდაცვის სექტორისთვის დაფინანსების შემცირებას აპროტესტებენ. ერთნების აქციის გარდა ჩრდილო ატლანტიკური ორგანიზაციის წინააღმდეგ უფრო მასშტაბური დემონსტრაციის მოწყობა სამიტის მსვლელობისას 20-21 მაისს იგეგმება. ჩიკაგოში უსაფრთხოები ზომები მაქსიმალურად არის დამკაცრებული. პოლიციამ იმ ტერიტორიის ირგვლივ, სადაც სამიტი უნდა ჩატარდეს, ბარიკადები აღმართა და ქუჩები გადაკეტა. კემპ დევიდში დიდი რვიანის სამიტი მიმდინარეობს. განხილვის მთავარი საკითხი ევროზონის ფინანსური კრიზისია. წლევანდელ სამიტზე რუსეთის პრეზიდენტის ნაცვლად პრემიერ-მინისტრი დიმიტრი მედვედევი წარადგენს. ლიდერების შეხვედრას პრეზიდენტის რანგში პირველად ესწრება ფრანსუა ოლანდი. საფრანგეთის პრეზიდენტს კემპ დევიდში ჩასვლამდე თბილი დახვედრა მოუწყვეს თეთრ სახლში. ობამასა და ოლანდის შეხვედრაზე განხილვის მთავარი საკითხი ეკონომიკური კრიზისი იყო. მოგვიანებით კი ოვალურ ოფისში შეხვედრის შედეგების შეჯამებისას საუბრის თემა ჩიზბურგერები და შემწვარი კარტოფილი გახდა. როდესაც პრეზიდენტ ოლანდის ბიოგრაფიას ვკითხულობდი, ჩემი ყურადღება იმ ფაქტმა მიიპყრო, რომ ბატონი ოლანდი იტალიის ქალაქ ბრინდიზიში სკოლაში მომხდარაფეთრებას ორი მოსწავლის სიცოცხლე ემსხვერპლა, 6 წი დაშავდა. ერთი მათგანის მდგომარეობა მძიმეა. დილის 8 საათზე სასწავლო დაწესებულების შენობასთან ახლოს ნარგვის ურნაში ასაფეთრებელი მოწყობილობა ამოქმედა, რომელიც გამოძიების წინასწარი ვერსიით დისტანციურად იმართებოდა. სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილზე 3 გაზის ცილინდრი აღმოაჩინეს. ქალაქის მერი მომხდარსხვალ ბრინდიზიში მაფიის წინააღმდეგ დაგეგმილ საპროტესტო აქციას უკავშირებს და აფეთრების მოწყობაში ადგილობრივ კრიმინალებს ადანაშაულებს. ასაფეთქებელი მოწყობილობა სკოლის შესასვლელში ლურჯ ურნებში იყო მოთავსებული, რომელშიც ჯარი დააკავეს. რასულ ღამეთრი ომონის თანამშრომლებმა კუდრინის მოედანსა და ნიკიცკის ბულვარზე ოპოზიციის ბანაკები დაარბიეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით ოპოზიციის აქტივისტების კვერის მიმდებარე ტერიტორიის მობინადრეებს აწუხებდნენ. დღესვე მარცხენა ფრონტის ლიდერი სერგეი უდალცოვი იზოლატორიდან საავადმყოფოში გადაიყვანეს. ოპოზიციონერმა ლიდერმა პროტესტის ნიშნად მშრალი შიმშილობა დაიწყო, ის რამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა. დიდბრიტანეთში ელისაბედ მეორის ტახტზე ასვლის 60 წლის თავთან დაკავშირებით საზეიმო ღონისძიებები მიმდინარეობს. უკვე მეორე დღეა ბუკინგემისა და უინძორის სასახლეებში ბანკეტები და სამეფო სადილები იმართება. საიუბილეო ღონისძიებებს მსოფლიოს მონარქები ესწრებიან.
Windsor-ის სასახლის ეზოში დედოფლის ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით სამეფო არმია მაღლუმი გამართა. ელიზაბეთ მეორეს წინაში მარშით 2500-მა სამხედრო მოსამსახურემ ჩაიარა. აღლუმი საჰაერო ძალების საჩვენებელი ფრენით დასრულდა. წინა დღით კი დედოფალი სასახლეში სტუმრებს იღებდა. იაპონიის იმპერატორი აკიჰიტო, ნიდერლანდების დედოფალი ბეატრისი, ბრუნეის სულთანი და იორდანიის მეფე აბდულა, ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია ელიზაბეთ მეორის იუბილეზე მიწვეული სტუმრებისა. უინძორის სასახლეში სამეფო სადილის შემდეგ სტუმრებმა ბუკინგემის სასახლეში გადაინაცვლეს, სადაც ბანკეტი გაიმართა. საზეიმო მიღება სასახლესთან საპროტესტო აქციის ფონზე მიმდინარეობდა. ადამიანის უფლებების დამცველები სამეფო ოჯახის მიერ მიწვეულ სტუმრებს შორის ბაჰრეინის მეფის ყოფნას აპროტესტებდნენ. მათი თქმით, დედოფალი ადამიანის უფლებებზე მაღლა სამეფო პრეროგატივებს აყენებს. გაუცებას იწვევს ის, რომ დედოფალმა თავისი უბილეზე 7 დიქტატორი მოიწვია. ისინი ადამიანის უფლებებს არ იცავენ, ბრიტანეთი კი იცავს. ამიტომაც მათი ადგილი ბუკინგემის სასახლეში არ არის. უცნაურია, რომ ბაჰრეინის დიქტატორი მეფე დიდმა ბრიტანეთმა დედოფალთან სადილზე დაპატიჟა. იგი გისოსებს მიღმა უნდა იჯდეს. ის ძებნულთა სიაში უნდა იყოს და არა სტუმრების სიაში. აქცია სასახლეში ბანკეტის მსვლელობისთვის ხელი არ შეუშლია. საიუბილეო ღონისძიებების კულმინაცია 4 ივნისის კონცერტი იქნება, რომელიც ბუკინგემის სასახლის წინ გაიმართება. კონცერტზე სპეციალურად დედოფლის იუბილესთვის დაწერილი სიმღერის პრეზენტაცია მოეწყობა. კომპოზიციაზე უკვე გადაიღეს ვიდეო რგოლი, რომელშიც სამეფოს 210 მუსიკოსი მონაწილეობს. ყველაზე დიდი სიურპრიზი კი ვიდეოში პრინც ჰარის გამოჩენაა, რომელიც დაირაზე უკრავს.